დიდი მადლობა ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პარლამენტიდან. სომხეთში აღმოჩენილ საზენიტო კომპლექს სიგლასთან დაკავშირებით პირველ კომენტარს აკეთებს შინაგან საქმეთა მინისტრი. გიორგი მღებრიშვილი საუბრობს გამოძიებაზე და ახალ ვერსიებზე. მანამდე კი სომხურმა მედიამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ კომპლექსი ქვეყანაში სავარაუდოდ საქართველოს გავლით არალეგალურად მოხვდა. დავით კაკულია მუშაობს თემაზე. დავით, რამდენად რეალურია მინისტრის შეფასებით, რომ ეს იარაღი სომხეთში მართლაც საქართველოდან არის შესული? პატა ჯერჯერობით გიორგი მღებრიშვილი დადასტურებით ვერ ამბობს მართლაც შევიდა თუ არა ეს საზენიტო სარაკეტო კომპლექსი საქართველოს ტერიტორიის გავლით მეზობელ სომხეთის რესპუბლიკაში. გიორგი მღებრიშვილი ამბობს, რომ მის უწყებას აქვს კონტაქტი თავის სომეხ კოლეგებთან, მიმდინარეობს ამ საქმის საფუძვლიანი კვლევა და გამოძიება და ის ურჩევს საზოგადოებას დაელოდონ გამოძიებას. ამ თემასთან დაკავშირებით მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრებიც აკეთებენ განცხადებას. ისინი ამბობენ, რომ ეს ინფორმაცია არის ტყუილი და ყველაფერი ძალიან მალე გაირკვევა. ეს გადაჭრით არ შეიძლება თქმა, რომ ტრანზიტად საქართველოს გავლით შევიდა სომხეთში. კი ბატონო, ისინი შეიძლება ამას ამბობენ, მაგრამ ჩვენ დეტალებს ვარკვევთ და აუცილებლად საზოგადოებას ვამცნობთ ამის შესახებ. სიმართლეს არ შეესაბამება, რომ საქართველოში გადაადგილდებოდა რაღაცა სამხედრო ტექნიკა და ესეთი ინფორმაცია არის. მე პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს არის, არ ვიცი, საქართველოს მტერი ავრცელებს ამას, რომ რაღაცა ჩვენ მეზობლებთან ურთიერთობა დაგვეძაბოს. და კიდევ ერთხელ გიმეორებთ, საქართველოში არც ერთი უცხოელის ან რაიმე სხვა ტიპის სამხედრო ტექნიკა არ გადაადგილდებოდა. აღნიშნული ინფორმაცია არის სიცრუე. სომხეთის უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე განცხადება ქართული ოცნების ოფისში გააკეთა საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი სესიაშვილმა. თქვა, რომ საქართველოს უსაფრთხოების სამსახურსა და სომხეთის უსაფრთხოების სამსახურს შორის ერთობლივად მიმდინარეობს კვლევა ამ საქმის და გამოძიების დასრულებამდე ძალიან რთულია კონკრეტულ დეტალებზე საუბარი. ირაკლი სესიაშვილმა ასევე მოუწოდა საზოგადოებას, განსაკუთრებით კი ოპოზიციურ პარტიებს, რომ ნუ ავრცელებენ ტყუილ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მთავრობასთან შეუთანხმებლად საქართველოს ტერიტორიის გავლით რაიმე სახის სამხედრო ტვირთები მოძრაობს. წლების განმავლობაში არ დაფიქსირებულა მსგავსი ტიპის შემთხვევა. ჩვენი უსაფრთხოების სამსახურები არიან კონტაქტზე სამხედრო უსაფრთხოების სამსახურებთან, მიმდინარეობს გამოძიება და ამიტომ გამოძიების დასრულებამდე ჩვენი მხრიდან კომენტარების გაკეთება არ იქნება სერიოზული, მაგრამ დავველოდოთ გამოძიებას. ჩვენ გვაქვს იმის ტექნიკური საშუალებები, რომ დავადგინოთ საჭიროება შემთხვევაში, თუ ასეთ ფაქტს აქვს ადგილი. ამიტომ ჯობია, რომ გამოძიებას დავველოდოთ და მხოლოდ ამის შემდეგ უკვე სახელმწიფო სამსახურები გააკეთებენ შესაბამის განცხადებას. უმრავლესობისა და მთავრობის პოზიციას არ იზიარებენ ნაციონალურ მოძრაობაში, ოპოზიციურ პარტიაში საუბრობენ იმაზე, რომ უსაფრთხოების სამსახური ვერ ასრულებს ჯერონად საკუთარ სამუშაოს და ისინი მოუწოდებენ მთავრობას, რომ კომპლექსური სამუშაოები ჩაატარონ, რათა ზუსტად დადგინდეს, თუ საიდან მოხდა ეს საზენიტო სარაკეტო კომპლექსი სომხეთის ტერიტორიაზე. ჩვენ ვითხოვთ კომპლექსურ გამოძიებას, როგორ მოხდა ამ საბაჟო გამშვე ფუნქცია აღნიშნული დანადგარი, რა გზა გაიარა ამ დანადგარმა, არის თუ არა სიტყვაზე ამ დანადგარის, ასე ვთქვათ, წარმოშობის ადგილი, რომელიმე სამხედრო შენაერთი საქართველოსი, რომელი საბაჟო პუნქტები გაიარა, თუ ის არის შემოტანილი. უშიშროება, უსაფრთხოება, ძალოვანი უწყებები უნდა მუშაობდნენ აი ამ მიმართულებით, მაგრამ ნაცვლად იმისა, რომ პასუხი გაეცეს აი ამ ძალზე მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც ქვეყნისთვის არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი, ნუ ისინი პოლიტიკური დევნით არიან დაკავებულები. სომხეთის უსაფრთხოების სამსახურმა საზენიტო სარაკეტო კომპლექსი იგლას ამოღების შესახებ, რომელიც მათივე ინფორმაციით იქნა საქართველოდან გადმოტანილი, გუშინ საღამოს განაცხადა. ასევე ამ განცხადებაში ნათქვამია, რომ აღნიშნულ ფაქტზე არის დაკავებული სომხეთის სამი მოქალაქე, მათ შორის თვით აღიარებული მთიანი ყარაბახის რესპუბლიკის ყოფილი თავდაცვის მინისტრი და უკვე მოქმედი პოლიტიკოსი სამველ ბაბაიანი. Thank you.